რა მოხდა მცხეთის სამხედრო ნაწილში, ჯარისკაცის დაღუპვის ფაქტზე გამოძიებასა და ოჯახს განსხვავებული ვერსიები აქვთ. 21 წლის ჯაბა გაბიტაშვილი, რომელსაც სამხედრო სამსახურის დასრულებამდე ერთი თვე ჰქონდა, დარჩენილი მცხეთის სამხედრო ნაწილში მკვდარი იპოვეს. ჯარისკაცს ტყვია, თავის, არეში, აქვს, მოხვედრილი, ოჯახს, ეუბნებიან, რომ ეს თვითმკვლელობაა, თუმცა ამ ვერსიას ახლობლები გამორიცხავენ. ეს ბოლო ერთ თვეში გურჯაანის რაიონიდან საეჭვო ვითარებაში დაღუპული უკვე მეორე ჯარისკაცია. ჯაბა გაბიტაშვილი გარეჯი და მცხეთის სამხედრო ნაწილში სამი დღის გადაყვანილი იყო. მიკელერნაფი, მეორე კახელი მოკლეს, ორმოცი არ არის გადახდილი. მეორე კახელი მოკლეს, ორმოცი არ არის გადახდილი. გეჟავე ბიჭებს, ყველს უდებენ ფიშის ეკლავე. თავდაცვის სამინისტრომ ჯაბა გაბიტაშვილის ოჯახს შვილის დაღუპვის შესახებ 20 აგვისტოს საღამოს შეატყობინა. გარდაცვალების ოფიციალურ ვერსიაში ახლობლებმა და ნათესავებმა ეჭვი თავიდანვე შეიტანეს. ესე გითხრეს, რომ საგუშაგოზე იდგა და ფიში ჩაუდია პისტოლეტი და ისე მოუკლია თავი, მაგრამ მაგას საიმის არაფერი არ აჭირდა. არ არსებობს, ჩემი შვილი თავს არ მოიკლავდა. ლულა პირში ჩადებული და ჩემი შვილი ლულას პირში არ ჩაიდებდა. არ არსებობს რა. ეგ არის გამორიცხული, ეგ არის მოკლული და დაადგინონ. გაარკვიო სასწრაფო ჩემი შვილი ვინ კლა. ოჯახის წევრები მცხეთიდან თბილისის პროზექტურაში გადასვენებული ცხედრის ნახვას გვიაღამით 4 საათის განმავლობაში ეთხოვდნენ. გამაიყალე ფირმი არაქათ უფროსი არავინა ხათ ეგრე ვიყოთ აკა მთელი ღამე სამხედრო პირი ვიდარის ფორმიანი ერთი სამხედრო პირი ეს პოლიცია. გარეჯიდან მცხეთის მე-11 მექანიზირებულ ბატალიონში გადაყვანილი ჯარისკაცის დაღუპვის შესახებ თავდაცვის უწყება მხოლოდ იმას აცხადებს, რომ საქმეს იძიებენ და რომ დაგზავნის ხარჯებს თავად გადაიხდის. ამ ეტაპზე ერთ-ერთ ვერსიად თვითმკვლელობა განიხილება. შესწავლილი და შემოწმებული იქნება უბედური შემთხვევის ყველა გარემოება და დეტალური ინფორმაცია საზოგადოებისათვის გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. ნათქვამია სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. სამხედრო ნაწილში, სადაც ოჯახის თქმით გაბიტაშვილი დაიღუპა, მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი არ შეუშვეს. ბაზის გვერდით მდებარე კორპუსის მცხოვრებლები მომხდარზე ღიად არ საუბრობენ. მათი ნაწილი სწორედ ამ ბაზაზეა დასაქმებული. ბანკანები მოძრაობენ, დაინახეთ ამ რაღაცან სასტრაფო. სასტრაფო აკლებს. ზემით ბანკანები მოძრაობენ და მეტი არაფერი არ ვიცი. ჩვენი გვენჩენდიშოთ. სასტრაფო გვიან იყო. მაგათი სამხედრო სასტრაფო იყო. მაგათი სამხედრო სასტრაფო იყო. გუშინდელისგან განსხვავებით დღეს გაბიტაშვილები მკვლელობის ვერსიაზე ხმამაღლა საუბარს გაურბიან. ოჯახის ვარაუდებს მხოლოდ დაღუპულის ნათესავები იმეორებენ. რა თქმა უნდა ეკლე თავი თქვენ ახევარი დარჩენილი ქონდა სამსახურის დამთავრება და რა უნდა ქონდა ეგეთ რამე შეირო მაგეთ რამე ქონდა არ ამგონია, მაგრამ რა სამხედრო საიდუმლოებაი ვინ გაიგე. როგორ მოიკლამდა თავს არ მოიკლამდა. ეგ ხდება ეგ რაღაცა კი ჩემი ისე ჩამოიყვანეს ეხლა გურჯაანში. თავი მოიკლაო, ნაცემი იყო ეს გადაიას გამოჭირა, თავი ნაცემი საიდან იყო თავს როგორ მოიკლამდა. პირში იყო ჩაჩლეთები და დაცემული. შემთხვევა, რომელზეც ეს ქალბატონი საუბრობს 11 ივლისს გორის სამხედრო ნაწილში მოხდა. 18 წლის წვევამდელი კობა მახარაშვილიც ასევე გურჯაანის რაიონის მკვიდრი იყო. ოფიციალური ვერსიით ჯარისკაცმა თავი მოიკლა, თუმცა დაღუპულის ბებია ელიკო არუთინაშვილი ეჭვობს, რომ შვილიშვილი მოუკლეს. კობა მახარაშვილის გარდაცვალების ფაქტზე აღძრული სისხლის სამართლის საქმე ამ დრომდე გაუხსნელია. თვითმკვლელობა არ იყო, მოკლეს. ჩემი კობა მოკლეს.